ღია სტუდია. მოგესალმებით 14 საათი და 10 წუთია და საზოგადოებრივ რადიოზე ღია სტუდია იწყება. დღეს გადაცემა ჟურნალისტი ნათია არველაძე გაუძღვები, ჩვენი სტუმარია ანალიტიკოსი შორენა ლორთქიფანიძე. მოგესალმებით ქალბატონ შორენა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ დღე პირდაპირ ეთერში ვართ ტალღაზე FM 102 და 4, ასევე შეგეძლიათ გვისმინოთ და გვიყუროთ ინტერნეტის საშუალებით რადიო 1.gz-ზე. და როგორც ყოველთვის დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 240 91 92 240 92 92. დღეს 24 აგვისტოა, დღე, როდესაც საქართველოს პარლამენტმა ქვეყნის ძირითადი კანონი მიიღო. ამ დღეს აღსანიშნავად პრეზიდენტის სასახლეში მიღება უნდა გამართულიყო, რაც პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის თავმჯდომარის ერთობლივი გადაწყვეტილებით ბურჯომის ხეობაში შექმნილი ვითარების გამო აღარ შედგება, თუმცა ჩვენ აუცილებლად ჩავთვალეთ მაინც ამ თემის შესახებ გვესაუბრა. რაც შეეხება მე რამდენადაც ვიცი, ქალბატონ შორენა, თქვენც იყავით მიწვეული ამ შეხვედრაზე. რაც შეეხება სხვადასხვა ადგილებზე გაჩენილ ხანძრებს, მას შემდეგ რაც ცეცხლის კერების ლიკვიდაციას მოახდენენ, ღია სტუდია აუცილებლად მოიწვევს შესაბამის პირებს, მით უფრო რომ დივერსიის ვერსიაც გაჩნდა, უკვე გამოძიებას დაწყებულია და საუბარიც ალბათ უფრო ვითარების დასტაბილურების შემდეგ იქნება მიზანშეწონილი. თუმცა დღეს აუცილებლად მინდა მადლობა გადავუხადოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც ასე თავდაუზოგავად ებრძვის სტიქიას და ვიმედოვნოთ, რომ ცეცხლს მთელი საქართველოს ტერიტორიაზე მალე ჩააქრობენ. თუმცა სანამ მოდით ჩვენ თავარ თემაზე გადავიდოდეთ, მაინც ქალბატონ შორენა მინდა კითხოთ თქვენი აზრი. ჩდება რაიმე კითხვის ნიშნები ამ ფაქტთან დაკავშირებით, რაც დღეს საქართველოს მასშტაბით ხდება, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ სხვადასხვა ადგილებზეა ხანძარი. საკვირველია. კითხვის ნიშნები არის, არ არის გამოსარიცხი ბუნებრივია, რომ ეს დივერსიულ აქტებს კონდეს ადგილი. ამისათვის გამოძიება არის სრულიად აუცილებელი და კარგია, რომ ის უკვე დაწყებულია და იმედია ჩვენ როგორც გამოძიების პროცესში, ასევე მისი შედეგებიც საზოგადოებისთვის გახდება ცნობილი. მით უფრო რომ სხვა შორის ინტერნეტში სხვადასხვა საინფორმაციო პორტალებზე იდება ინფორმაცია ის, რომ აღმოსავლეთ უკრაინაში რაღაცა დივერსიული აქტები ხანძრის სახით ძალიან ბევრია, რომელსაც საიქაური ბოევიკები, ასე რომ ვთქვათ, თუ ეს მწვანე კაცუნები ახორციელებენ. ასე რომ მით უმეტეს აი ამ კონტექსტში და იმ უსაფრთხოების გარემოს გათვალისწინებით, რომელშიც საქართველო იმყოფება, არაფერი გამოსარიცხი არ არის და შინაგან საქმეთა მინისტრი თვითონ ლაპარაკობდა, რომ არც ერთ ვერსიას არ გამოვრიცხავთ. ასე რომ მე იმედი მაქვს, რომ რაღაცა ანგარიშვალდებულება, გამჭვირვალობა ამ პროცესის და საზოგადოება საქმის ყურში ჩადგება იმის შესახებ, თუ რა იყო მიზეზი. ნებისმიერ შემთხვევაში ეს მიზეზები არის დასადგენი. ეს არის დივერსია, ეს არის რაღაცა ბუნებრივი კლიმატის ცვლილების თუ ასე შემდეგ შედეგი, ეს არის შედეგი იმ დაუდევრობისა, რომელსაც მოქალაქეები ვიჩენთ ხოლმე. ამიტომ ყველა შემთხვევას თავისი ეს რეაგირების საშუალება და ინსტრუმენტი აქვს. ერთია რომ ნამდვილად მე მგონი რომ კლიმატური ცვლილებების სახეზეა და შეიძლება გამოხატულება ხანძრების ესეც არის. რასაკვირველია, სრულიად არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს დივერსიის აქტი, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ერთ კერას კი არ ვებრძვით ხანძრის საქართველოში, აი დროდადრო აი ბოლო დღეების განმავლობაში ჩდება ესეთი კერები. ასე რომ და კიდე ერთი საკითხია, ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, ეს არის იმისათვის, რომ სწორი რეაგირება მოახდინო, პირველ რიგში ესეთი ანალიზი, რა იწვევს ხანძარს, რატომ იწვევს, როგორია, საზოგადოებას დღეს უკვე აინტერესებს, როგორია კრიზისების მართვის სისტემა საქართველოში, ხო როგორ მუშაობს ეს სისტემა, როგორია დაგეგმვის, რეაგირების, პრევენციის, იმ თქვა შედეგების ლიკვიდირების და აღმოფხვრის საშუალებები. ასე რომ ძალიან კარგი იქნება, რომ თქვა თქვენს გადაცემაში, სხვა გადაცემებში, აი ეს საკითხები უფრო ნათელი გახდეს საზოგადოებისთვის და დღეს ჩვენ ამაზე აი 13 ივნისის ტრაგედიის შემდეგ ჩვენ მქონდა საშუალება რაღაცნაირად გაგვეგო რა ხდება საზოგადოებას მქონდა საქართველოში საშუალება გაეგო როგორია კრიზისების მართვის სისტემა, როგორი უნდა იყოს କୋორდინაცია, რომელი უწყებებია ჩართული. მხოლოდ აი ამის ცოდნის შემდეგ ჩვენ გვაქვს საშუალება შევაფასოთ რეალურად რამდენად ეფექტურად მუშაობს ჩვენი მთავრობა და შესაბამისი უწყებები, ხო? ძალიან ბევრი ასპექტი უნდა იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი, როგორც ეს დივერსია არის თუ არა და რასთან გვაქვს საქმე, ასევე
როგორია სტრატეგიული დაგეგმვის, მართვის, პრევენციის, შედეგების ლიკვიდირების ინსტრუმენტები და საერთოდ აი ამის ცოდნის შემდეგ გვაქვს საშუალება რეალურად შევაფასოთ ჩვენ რამდენად ეფექტურად მოქმედებს მთავრობა, როგორც კონკრეტული სალიკვიდაციო საქმიანობების თვალსაზრისით, ასევე უფრო ფართო უსაფრთხოების კონტექსტის გათვალისწინებით, როდესაც გამოძიებაზე, დანაშაულზე, უცხო ქვეყნის ინტერესზე არ ვიცი, შეიძლება ინტერესთან შეიძლება გქონდეს საქმე. დიახ, აი უცხო ქვეყნის ინტერესი ახსენეთ და გელოსკის განცხადება იყო ასეთი, რომ ხანძრის სერია დაიწყო საკულპაციო ხაზის გაყოლებაზე, ეგრეთ წოდებული ანტისახანძრო ხნულების გავლების შემდეგო. და სწორედ ამიტომ იგი აცხადებდა, რომ დივერსიის რეალობაზე ფიქრს საფუძველი აქვს, თუმცა აქვე განაცხადა, რომ ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, დასკვნის გაკეთებისგან თავი უნდა შევიკავო და მიზანშეწონილი არ არის და ალბათ ამასაც დრო გვიჩვენებს და ამ მიმართულებითაც ალბათ გამოძიება თავის სიტყვის. ხა რაც შეეხება ჩვენს მთავარ თემას, თუ შეიძლება დაუბრუნდეთ თქვენის ნებართვით მცირე შესავალს გავაკეთებ იმის შესახებ, თუ როგორ იწერებოდა, როგორ გადაიწერებოდა და როგორ იცვლებოდა საქართველოს კონსტიტუცია, მე მგონი საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის. 22 წლის წინ 1995 წელს მიღებული კონსტიტუციით საქართველოს ერთიანი დამოუკიდებელი სახელმწიფოა, რაც მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე, მათ შორის აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმით და ამავე 91 წლის 9 აპრილის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტით არის დადასტურებული. პოლიტიკური წყობა დემოკრატიული რესპუბლიკა, სადაც ხელისუფლება სამ საკანონმდებლო, აღმასრულებელ და სასამართლო შტოებზეა გადანაწილებული. თუმცა 1995 წელს მიღებული ამ დოკუმენტით საქართველოს კონსტიტუციონალიზმის ისტორია არ იწყება. ეს პროცესი სათავეს გაცილებით ადრე იღებს. უმთავრესი დოკუმენტის შემუშავება საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის მიღების შემდეგ იწყება. 3 წელიწადში მომზადებულმა დოკუმენტმა, რომელიც ქვეყნის მთავარ კანონად 1921 წლის 21 თებერვალს იქცა, მხოლოდ 4 დღე იმოქმედა. ამის შემდეგ საქართველოში კიდევ 4 კონსტიტუცია მიიღეს 4-ვე საბჭოთა და იდენტური რუსეთის საბჭოთა ფედერაციული სოციალისტური რესპუბლიკის კონსტიტუციისა. გადის წლები და 1978 წლის საბჭოური კონსტიტუციიდან ამოიღებენ სიტყვებს საბჭოთა სოციალისტური სახელმწიფოს უკვე საქართველოს რესპუბლიკად მოიხსენიებენ. 1990 წლის 20 ოქტომბრის უზენაესი საბჭოს მრავალპარტიული არჩევნების შედეგად მოსულმა ხელისუფლებამ არჩევიდან 16 დღეში ასევე შეცვალა სახელმწიფო სიმბოლიკა, გააუქმა კონსტიტუციური პარტიის ხელმძღვანელი როლი და სოციალისტური ცნებები. სულ რაღაც 1 წელიწადში კი გარდამავალი პერიოდის ეს კონსტიტუცია ძალად დაკარგულად ცხადდება. ეს მას შემდეგ, რაც უზენაეს საბჭოს პრეზიდენტს და მთავრობას უფლებამოსილება არაკონსტიტუციური გზით, ვადამდე ადრე 1991 წლის ბოლოს უწყდება. 1992 წლის 6 იანვარს შექმნილმა საქართველოს რესპუბლიკის სამხედრო საბჭომ 1921 წლის 21 თებერვლის კონსტიტუცია აღადგინა. თუმცა მას როგორც თავდაპირველად რეალურად არც ამჯერად უმოქმედია. სამხედრო საბჭოს დაშლის და საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს შექმნის შემდეგ დროსთან შეუსაბამო აღმოჩნდა. ქვეყანა ფაქტიურად კონსტიტუციის გარეშე იყო დარჩენილი, ძირითადი კანონის მაგვირობა მცირე კონსტიტუციის სახელწოდებით ცნობილმა სახელმწიფო ხელისუფლების შესახებ კანონმა გასწია. 1993 წლის 16 თებერვალს სახელმწიფოს მეთაური ედუარდ შევარდნაძე ქმნის საკონსტიტუციო კომისიას, რომელსაც არა ახალი, არამედ 1921 წლის კონსტიტუციის ახალი რედაქციის პროექტის შემუშავებას ავალებს. კომისიის მიერ შემუშავებული პროექტიდან პარლამენტმა მისთვის მიუღებელი სახელმწიფო მოწყობის ფედერალური საწყისები ამოიღო, ნახევრად საპრეზიდენტო მმართველობის ფორმა საპრეზიდენტო რესპუბლიკას მიმსგავსებული ვარიანტით შეცვალა და 1995 წლის 24 აგვისტოს 159 ხმით რის წინააღმდეგ მიიღო საქართველოს კონსტიტუცია. პირველი რევიზია კონსტიტუციამ 1999 წელს განიცადა. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო 7%-იანი საარჩევნო ბარიერის დადგენა. ამის შემდეგ ბევრი მუხლი გადაისინჯა. მასშტაბური კონსტიტუციური რეფორმა განხორციელდა 2004 წელს. ცვლილებებმა პერმანენტული ხასიათი მიიღო. მალე კიდევ ერთი საკონსტიტუციო კომისია შეიქმნა და 2010 წლის 15 ოქტომბრის საკონსტიტუციო რეფორმის შემდეგ კონსტიტუციაში უკვე არსებითი ცვლილებები შევიდა. შეიცვალა მმართველობის ფორმა. საქართველო გახდა ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკა.
შეიზღუდა პრეზიდენტის უფლება-მოსილებები, გაეზარდა უფლება-მოსილებები პრემიერ-მინისტრს. იგი გახდა მთავრობის მეთაური. სწორედ ეს იქცა ერთ-ერთ უმთავრეს მიზეზად საზოგადოებაში გამოწვეული დავისა. კონსტიტუციური რეფორმის მოწინააღმდეგეთა და ზოგიერთი ოპოზიციური პარტიის აზრით, განხორციელებული რეფორმა ემსახურებოდა არა მდგომარეობის გაუმჯობესებას, არამედ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში დარჩენას. 2012 წელს ნაციონალური მოძრაობა ქართულმა ოცნებამ შეცვალა და დღის წესრიგში კვლავ დადგა ქვეყნის უზენაესი კანონის გადასინჯვა. შეიქმნა კომისია, თუმცა უმოქმედო, მორიგი არჩევნები, მორიგი ცვლილებები ხელისუფლებაში და კიდევ ერთი საკონსტიტუციო პროცესი. საკონსტიტუციო კომისიას კანონპროექტის მომზადება 2017 წლის 30 აპრილამდე დაევალა. პროცესი დასრულდა. თუმცა ქვეყანა ჩიხში აღმოჩნდა. დოკუმენტი, რომელსაც პოლიტიკური სპექტრის და საზოგადოების კონსენსუსი სჭირდება, დღემდე სადაოა. ასეთია მოკლე ისტორია იმისა, თუ როგორ იწერებოდა, როგორ გადაიწერებოდა და როგორ იცვლებოდა საქართველოს კონსტიტუცია. ქალბატ შორენა, პირველ რიგში შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ ჩვენი სტუმარია შორენა ლორთქიფანიძე, ექსპერტი უსაფრთხოების საკითხებში და ანალიტიკოსი. და მინდა შეგეკითხოთ, ალბათ დამეთანხმებით, რომ ქვეყნის უმთავრესი კანონისთან დაკავშირებულ აი ამ პერიპეტიებში კარგად არის ასახული ყველაფერი ის, რაც გადაიტანა ჩვენმა ქვეყანამ. და აი დღევანდელი გადასახედიდან თუ შეიძლება ესე განაცხადოთ, რომ საქართველოს კონსტიტუცია, ეს ქვეყნის უმთავრესი დოკუმენტი არის სარკე იმისა, თუ რა ხდებოდა ქვეყანაში და მათ შორის განსაკუთრებით მანკიერებესა, რაც გადახდა ქვეყანას თავს. აი, რა სიტყოდით ამ მიმართულებით ამ კუთხით? მადლობთ. ცვლილებები თავისთავად ეს ნორმალური პროცესია. ნებისმიერი კონსტიტუცია მსოფლიოსი ითვალისწინებს გარკვეულ გადასინჯვას და ყველა კონსტიტუციას ნებისმიერ კონსტიტუციას მსოფლიოში მე ამ შემთხვევაში დასავლურ დემოკრატიებს ვგულისხმობ შეიძლება დროის ცვლილებასთან ერთად რაღაც ახალ გამოწვევებთან ახალ შესაძლებლობასთან ერთად რაღაცა პოლიტიკურ ლანდშაფტი იცვლება და შენ უნდა რეაგირება მოახდინო ამ ცვლილებებზე მაგრამ ვფიქრობ რომ საქართველოს ვითარება რითია განსხვავებული რომ იმის გამო რომ ჩვენი დემოკრატია ეს ჩამოყალიბებული ასე რომ ვთქვათ და დასრულებული ჩამოყალიბებული დემოკრატია არ არის და იმის გამო რომ ინდივიდებს ან ცალკეულ პოლიტიკურ ჯგუფებს პოლიტიკური ინტერესებიდან ძალაუფლების წყურვილიდან და ასე შემდეგ ბევრი სხვადასხვა ფაქტორი ასევე შეიძლება ითქვას რომ პოლიტიკისთვის დამახასიათებელი მით უმეტეს გარდამავალ ტრანზიციულ ქვეყნებში აი ისინი ყოველთვის ცდილობენ რომ რაღაცნაირად მოირგონ ან გაიუმჯობესონ თავისი მდგომარეობა და ეს ასახონ კონსტიტუციაში ანუ გამოდის რომ კონსტიტუცია რასაკვირველია კონსტიტუცია არის ინდიკატორი და ის ცვლილებები რომლებიც წლების განმავლობაში კონსტიტუციაში ხდებოდა კარგი ინდიკატორია იმისა თუ რა პროცესები წარმართავდა ქვეყანას ასე რომ ვთქვათ. აი ძალიან პირველი ცვლილებები თქვენს ახსენეთ 99 წლიდან იწყება და საინტერესოა ეს არის 7%-იანი ბარიერის დაწესებას. ანუ აი აქ ჩანს უკვე ის პოლიტიკური დავა, დაპირისპირება პოლიტიკურ ძალებს შორის, საკანონმდებლო ორგანოში, ხელისუფლებაზე კონტროლის თვალსაზრისით. ხო, ანუ ეს არის მტკივნეული თემა, რომელზეც ძალიან ბევრჯერ შეეხო საკონსტიტუციო ცვლილებები, ხო? შემდეგ უკვე მოგვიანებით 2008-ში, როდესაც 5%-იანი ბარიერი დაწესდა, მანამდე 2004 წელს კონსტიტუციამ პირველი რიგი ასე რომ თქვა ცვლილებები სააკაშვილის მმართველობის დროს ვარდების რევოლუციის შემდეგ აი ყველაზე მთავარი ასე რომ თქვა ბევრი ცვლილება ერთად სწორედ მაშინ განხორციელდა, როდესაც რაოდენობა შემცირდა პარლამენტარების, როდესაც ფაქტიურად პრეზიდენტის ძალაუფლება გაიზარდა, ანუ ესე კი რას ნიშნავს ეს, რომ დისკრეციული უფლება მიეცა პრეზიდენტს 2004 წლის ცვლილებებით, აი სამართალდამცავი და ეს ძალოვანი ასე რომ თქვა მინისტრების დანიშვნის, გათავისუფლების, მას ფაქტიურად პარლამენტის თანხმობაც კი აღარ ჭირდებოდა ამ პროცესში. ან მას შეეძლო თქვათ მთავრობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ისეთ დაეკომპლექტებინა, რომ არავისთვის არ ეკითხა, ხო? ანუ ეს საპარლამენტო კონტროლის ინსტრუმენტი და უმნიშვნელოვანესია საპარლამენტო კონტროლი აღმასრულებელზე, ხო? ძალიან დასუსტდა და დასუსტებული საპარლამენტო კონტროლი ძალიან კარგად აისახა უკვე ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, როდესაც კონსტიტუციური უმრავლესობით ან ამის გარეშე მნიშვნელოვანი ესეთი საბედისწერო გადაწყვეტილებების მიღება
მიმდინარეობდა ქვეყანაში. ასე რომ ეს მთავარი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც მინდა რომ ასე ჩვენ მსმენელმაც ამას გაუსვან ხაზი, გააცნობიერონ რამდენად მნიშვნელოვანი ეს არის საპარლამენტო კონტროლის მექანიზმები, რამდენად არის კონსტიტუციაში ჩადებული, რამდენად ბალანსი ეს ინსტიტუციური შტოებს შორის არსებობს და რამდენად უფლებამოსილია პარლამენტი გააკონტროლოს აღმასრულებელი ხელისუფლების ყველა მოქმედება. სწორედ ეს ბალანსი იქნა დარღვეული 2004 წლის და შემდეგ უკვე მოგვიანებით მიღებულ ცვლილებებში. თუმცა კანტონში როცა ვსაუბრობთ სააკაშვილის დროს განხორციელებულ ცვლილებებზე, ძალიან ბევრი ცვლილება განხორციელდა კონსტიტუციას როგორც უნდა ისე ცვლიდნენ. დღევანდელი გადასახედიდან რა თქმა უნდა ამ ცვლილებებით კარგად ჩანს როგორი სახელმწიფო შენდებოდა, ხო, მაგრამ რაღაცა რაიმეთი გამართლება თუ შეიძლება თუ იმ პერიოდს გავითვალისწინებთ თუ რაღაცა პროცესებს გავითვალისწინებთ, არის რამე გამამართლებელი თუ ეს სასახად არის, რომ ეს არის ინტერესი პირადი მხოლოდ. იცით რა არის? ნებისმიერ თუ ქვეყანა შეთანხმდება, რაღაცა კონსტიტუცია არსებობს, ესეთი იდეალური კონსტიტუცია არ არსებობს. ბუნებრივია, ვთქვათ, ისეთი კონსტიტუცია შესაძლებელია რომ იყოს, ან ისეთი კონსტიტუციაც, ვთქვათ, რატო ცვლით დღეს კონსტიტუციას? ალბათ გვიჭდება კითხვა, მეც მაქვს ეს კითხვა, ხო? მაშინ როდესაც ფაქტიურად ჩვენ არ დავაცალეთ აი 2013 წლიდან აი ახალ ცვლილებებს 2010 წლის ცვლილებები რეალურად ამოქმედებულიყო, ჩვენ ისევ ცვლით რა იყო, რატო იდგა ეს საჭიროება საერთოდ, ხო, რატო გადაწყვიტა, ვთქვათ, გადავწყვიტეთ, რომ არა, ეხლა კიდე სხვანაირი კონსტიტუცია გვინდა საპარლამენტო რესპუბლიკა, სადაც კიდევ უფრო დასუსტდება პრეზიდენტის როლი, რომელსაც აი ეს არბიტრის, რატო გვინდა ესეთი, ხო? მაშინ როდესაც აი ოპონენტები ამბობენ, რომ აი ოპონენტები ამბობენ, რომ ჩვენ გვაქვს ტრადიცია ესეთი ძლიერი, ვთქვათ, საპარლამენტო, საპრეზიდენტო მმართველობის, ხო? აი რატო ვცვლით, ეხლა რატო გადავდივართ, რამდენად ის იქნება შესაბამისი იმ გარემოსთან, გამოცდილებასთან, ხო? ეს კითხვები, ბუნებრივად ჩდება. ყველა კითხვაზე პასუხი მეც არ მაქვს, ბუნებრივია, როდესაც ჩვენ აი ამ საზოგადოს გადასვინჯვის პროცესზე ვლაპარაკობთ, მაგრამ კარგით, ვთქვათ, პოლიტიკურმა ძალამ, რაღაც მმართველობა მიიღო გადაწყვეტილება ამ გადასინჯვის. მთავარი კრიტერიუმები, რითაც ჩვენ უნდა შევაფასოთ ეს კონსტიტუციის დემოკრატიულობა. ეს არის საპარლამენტო კონტროლი კვლავ და კვლავ როგორ არის ის წარმოდგენილი არსებულ კონსტიტუციაში. ეს არის ეს ადამიანის უფლებები, თავისუფლებები, რამდენად გათვალისწინებული ყოვლის მომცველია, რამდენად ესე კი ესეთი ადამიანის უფლებებზე და თავისუფლებების როგორც ცენტრალურ ღირებულებად აი ასე იღებს ეს კონსტიტუცია ამ სფეროს, როგორია ესეთი ხელისუფლების შტოებს შორის ურთიერთობები, ეს დამოუკიდებლობა, ხო, რამდენად არის გარანტია სასამართლოს დამოუკიდებლობის ამ კონსტიტუციაში, მაგრამ მეორე საკითხი ესე კი შეგვიძლია შევაფასოთ კონსტიტუციიდან, ბევრ ხარვეს აღმოვაჩენთ, თქვათ, ამ კონსტიტუციაში, მაგრამ მეორეს მხრივ გამოცდილება მსოფლიო მათ შორის გვაჩვენებს, რომ რაც არ უნდა კარგი კონსტიტუცია დაწერო, თუ ხელისუფლება ვინც არის რაღაცნაირად უზურპაციას ახდენს პოლიტიკური პროცესის, დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. აი ხა თურქეთის მაგალითია ძალიან საინტერესო ამასთან, სადაც ფაქტიურად პრეზიდენტი პირიქით მოხდა, ანუ სუსტი პრეზიდენტიდან დღეს მივიღეთ ძლიერი პრეზიდენტი, რომელმაც ფაქტიურად კონტროლი დააწესა ხელისუფლების ყველა შტოზე, ხო? ანუ რა მოხდა, რომ რაღაცა ერთმა ინდივიდი პოლიტიკური ძალამ ფაქტიურად ხელში ჩაიგდო მთელი ძალაუფლება, ხო? ანუ ეს ფაქტორებიც არის გასათვალისწინებელი, ხო? ერთია ჩვენ ვილაპარაკოთ ტექსტზე, ვილაპარაკოთ მის დემოკრატიულობაზე, კრიტერიუმებზე, მაგრამ თავარია ჩვენ ვილაპარაკოთ მექანიზმებზე, ანუ რეალურად აი ეს წარმოდგენილი ტექსტი, ეს დოკუმენტი რამდენად მოიცავს იმ მექანიზმებს, რომლითაც დემოკრატიული კონსტიტუციის მთავარი კრიტერიუმების რეალური განხორციელება მოხდება, ხო? ანუ ვთქვათ, ეს პარლამენტის ჩართულობა, სასამართლოს დამოუკიდებლობა, პროკურატურის მიუკერძოვებლობა და დამოუკიდებლობა, რაც მთავარი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში, ხო? ეს უფლებების, უმცირესობები და ასე შემდეგ. ანუ აი ეს არის მთავარი ძირითადი საკითხები, რაზეც უნდა ვიმსჯელოთ. მე პირადად ჩართული ვიყავი
უსაფრთხოების და თავდაცვის საკითხებზე, აი ამ არსებულ ცვლილებების პროექტში, თქვათ მის ანალიზზე და რაღაცა რეკომენდაციებით შევიმუშავეთ. სხვა შორის ეს თავის დროზე პრეზიდენტმა და უშიშროების საბჭოს ინიცირებით მოხდა, მერე ჩვენმა ორგანიზაციამ, სამოქალაქო საბჭომ თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებში ასევე რაღაცნაირად ამ პროცესში ჩავერთეთ. ძალიან საინტერესო დისკუსიები ჰქონდა, განვიხილეთ, შევაფასეთ. თუმცა რაღაცა ნაწილი მხარდაჭერილი და გათვალისწინებული იქნა აი ამ მიმართულებით კონსტიტუციაში, ნაწილი არა, მაგრამ ეს ნორმალური პროცესია. აქ მთავარია, რომ ჩვენ აი ყველაზე მთავარია ესევე კიდე პროცესი თვითონ რასთან გვაქვს საქმე. გავტოვშინა, მოდით აი პროცესზე, რომელიც კონსტიტუციასთან დაკავშირებით მიმდინარეობდა, გარკვეული კითხვის ნიშნებს აჩენდა, რა ვიცი, მედიაში ისმოდა კითხვები, საზოგადოებაშიც ისმოდა კითხვები, თუნდაც თავიდან პერიოდი, რაც მიეცა საკონსტიტუციო კომისიას 4 თვე. აი როგორ ფიქრობთ, ეს გონივრული იყო იმისთვის, რომ აი თქვენ ძალიან ბევრ რაღაცაზე ისაუბრეთ, რომ ეს ყველაფერი უნდა გათვალისწინებული იყოს დოკუმენტის შემუშავებისას და იყო გონივრული თუ არა ეს პერიოდი, იმიტომ რომ პირველი კრიტიკა მე რამდენადაც მახსოვს საზოგადოებაში გაჩნდა სწორედ ამის გამო, რომ ვერ მოესწრება ამ პერიოდში გადასინჯვა კონსტიტუციის. ნუ შემდეგ ისიც მოხდა, რომ გარკვეულწილად პრეზიდენტიც თავდაპირველად აღმოჩნდა, არ ვიცი შეიძლება ამის თქმა თუ არა თამაშგარე მდგომარეობაში, ხო? აი ამის შესახებ მოდით ოდნავ მოგვიანებით გავარძელოთ ჩვენ საუბარი. ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ავთანდილ დემეტრაშვილი, კონსტიტუციონალისტი, კონსტიტუციის საკონსტიტუციო კომისიის წევრი. მოგესალმებით ბატონო ავთანდილ. ჩვენ საუბრობთ დღეს კონსტიტუციაზე, მოგეხსენებათ 24 აგვისტოა კონსტიტუციის მიღების დღე და თქვენ ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია, რომ ბრძანდებით ადამიანი, რომლის თვალწინ გაიარა არაერთმა საკონსტიტუციო პროცესმა. პირველ რიგში საინტერესოა თქვენი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, აი ეს ბოლო რეფორმა, რომელიც ჯერჯერობით არ არის დასრულებული, იყო თუ არა რაიმედ გამორჩეული და უფრო პოზიტიური ვიდრე წინა პროცესები. რა სიტყოდით ამასთან დაკავშირებით? კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ, მივესალმები მსმენელებს, მადლობა მოწვევისათვის და ყველას უღუცავ კონსტიტუციის დღეს. კონსტიტუცია მნიშვნელოვანი დოკუმენტი არის ერის ცხოვრების სამართლებრივი საფუძველი, ამიტომ კარგია რომ თქვენ მიაქციეთ ყურადღება დღევანდელ დღეს. რაც შეეხება 2016 წლის 2016-17 წლის კონსტიტუციურ რეფორმას, მე ვეთანხმები თქვენ მოსაზრებას, რომ ეს იყო უნიკალური, განუმეორებელი, გამორჩეული კონსტიტუციური რეფორმა. იგი განსხვავდებოდა 2004 წლის რეფორმისგან, 2009-2010 წლის კონსტიტუციური რეფორმისგან. უნიკალური იყო როგორც თავისი პოზიტიური შედეგები, თუმცა შედეგებზე ჯერ ნაადრევია საუბარი, ვინაიდან პროექტი ჯერ არ არის მიღებული, ისევე სადავო და უარყოფითი მხარეების მიხედვით იგი დიდად არის განსხვავებული სხვა რეფორმებისგან. მე მინდა გავამახვილო ყურადღება მის პოზიტიურ, ანუ დადებით მხარეებზე, ვინაიდან რატომღაც მხოლოდ იმ სადავო საკითხებზე მიდის მსჯელობა საზოგადოებაში, რომელიც თან ახლავს ამ კონსტიტუციურ რეფორმას. პირველი დადებითი მომენტი არის ის, რომ ეს რეფორმა საჭირო იყო. ანუ აქტუალური იყო მისი ეს რეფორმა იმ თვალსაზრისით, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე ყველა კონსტიტუციური რეფორმის მონაწილე ვიყავი კონსტიტუციის მიღების 2009-2010 წლის და ასე შემდეგ, მიუხედავად ამისა, მაინც იყო კონსტიტუციაში გადასაწყვეტი საკითხები, რომელიც ვერ მოხერხდა 2009-2010 წელს. პირველ რიგში ეს არის ბალანსების სისტემის დამყარება და პარლამენტის გამორჩეული როლი. ანუ ყველაზე დიდი ჩემი აზრით პოზიტივი ამ კონსტიტუციური რეფორმის არის ის, რომ მისი ავტორები ცდილობენ სახელმწიფო ორგანოთა სისტემაში პარლამენტის განსაკუთრებული როლის ხაზგასმას. ეს გამოიხატება იმაში, რომ სრულყოფილი, უფრო სრულყოფილი ვიდრე აქამდე იყო
ჩამოყალიბდა ის ნორმები, რომელიც ეხება პარლამენტის საკონტროლო უფლებამოსილებებს, მის სტრუქტურას, მის ურთიერთობებს სხვა ორგანოებთან. ეს იყო და რისი შედეგითაც პარლამენტი ხდება ცენტრალურ ორგანოთა წამყვანი ორგანო. რაც დამახასიათებელია ფორმალურზე ვამბობ, ფორმალურ მხარეზე ვამბობ, რაც დამახასიათებელი არის არა საპრეზიდენტო, არა შერეული მმართველობის სისტემებისათვის, ანუ შეიძლება ითქვას საპარლამენტო სისტემებისთვის, რაც არის დამახასიათებელი. ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, პარლამენტის როლის ზრდა, ეს არის უპირველესი დადებითი შედეგი ამ კონსტიტუციურ რეფორმის. მაგრამ გარდა ამისა არის სხვა მომენტებიც, რომელიც ალბათ შეიძლება ჩაითვალოს პოზიტიურად, მიღებული იქნება ალბათ მთლიანად ეს პროექტი მომდევნო სესიაზე, პარლამენტის მომდევნო სესიაზე, ამიტომ ჩვენ ვამბობ იმ პოზიტივზე, რომელიც შეიძლება იყოს საბოლოო პროექტის მიღებისთანავე. მეორე პოზიტივი არის ის, რომ ამ რეფორმის ავტორებს მიაჩნდათ, რომ საჭირო არის კონსტიტუციის ახალი რედაქციის დაწერა. ანუ რედაქციულადაც კონსტიტუცია უკვე განსხვავებული არის სხვა აქამდე არსებული პროექტებისგან. ეს გამოიხატა იმაში, რომ ყველა მუხლი დასათაურებული არის უკვე, რაც უფრო ნათელი ხდება მკითხველისათვის, რაზე არის კონსტიტუციაში საუბარი. მეორე ის, რომ მოხდა, ეს ცოტა სადავო საკითხი არის, მუხლების გაერთიანება, შემცირება რაღაცა ტექსტების, რის შედეგადაც 115 მუხლის ნაცვლად კონსტიტუციის ახალ რედაქციაში იქნება სულ რაღაც 75-76 მუხლი. საბოლოო რედაქცია არ ვიცი მე როგორი იქნება. ეს მეორე პოზიტივი მხარე არის. დადებითად შეიძლება შეფასდეს ავტორთა ამ რეფორმის ავტორთა მცდელობა უფრო სრულყოფილი გახდეს პირველი და მეორე თავები. პირველი თავი ეხება კონსტიტუციონალიზმის ძირითად პრინციპებს და მეორე თავი ეხება ადამიანის უფლებებს. აი აქ ორივეში არის ცვლილებები შეტანილი, რომელთა უმრავლესობა ჩემთვის პოზიტივი არის. მაგალითად, პირველ თავში იმ მუხლები დაკონკრეტებულია, რომელიც ეხება სამართლებრივი სახელმწიფოს ნიშნებს, სოციალური სახელმწიფოს ნიშნებს. ყველანი ეს დაკონკრეტებული არის და პირდაპირ არის დაფიქსირებული, რომ საქართველო არის არა როგორც პრეამბულაში წერია, მოქალაქეები ცდილობენ დაამკვიდრონ, არამედ უკვე ადებით იმპერატიული ტონით არის ნათქვამი, რომ საქართველო არის სოციალური სახელმწიფო, საქართველო არის სამართლებრივი და დემოკრატიული სახელმწიფო. აი ეს პოზიტივები შეიძლება ვთქვათ, დავასახელოთ. მე მომეწონა კონსტიტუციის გადასვინჯის ახლებური წესი, რომელიც დადგენილი არის ახალი რედაქციით. უფრო სრულყოფილი გახდა ის, თუმცა აქაც არის რაღაც კონკრეტული მომენტები არის, რომელიც მე შემდგომში შეიძლება საარჩევნო კანონმდებლობით და პარლამენტის რეგლამენტით დაზუსტდეს. აი ეს არის ძირითადი მეორე პოზიტივები, რომელიც შეიძლება ითქვას. ანუ კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ საჭიროება, ანუ აქტუალურ კონსტიტუციური რეფორმის, მეორე პარლამენტის როლის ზრდა და მისი პირველადობა სახელმწიფო ორგანოთა სისტემაში, პირველი და მეორე თავის იმ მუხლების, იმ დებულებების სრულყოფა, რომელიც ეხება ადამიანის უფლებებს და კონსტიტუციონალიზმის პრინციპს და კონსტიტუციის გადასინჯვის ახლებური წესი. ბატონო ავთანდილ, თქვენი ხა პოზიტიურ მხარეზე ისაუბრეთ და საინტერესოა აი ამ მუშაობის პროცესში რამდენად იქნა განთვალისწინებული სხვადასხვა მოსაზრებები. თამარ ჩუგოშვილი აცხადებდა მაშინ მახსოვს, რომ კონსტიტუციაში ცვლილებების 80% ექსპერტების, არასამთავრობოების და ოპოზიციის ინიციატივებს ეფუძნებაო. იყო თუ არა ეს ასე რეალურად? იცით რა არის, მე ვთქვი, რომ უნიკალური იყო ეს რეფორმა როგორც პოზიტიური, ასევე სადავო მხარეების მიხედვით, სადავო დებულებებისა და პროცესების მიხედვით. როგორც სადავო, მე შეიძლება აღნიშნო ის, რომ ბევრი დებულება, რომელიც საკონსტიტუციო კომისიაში იყო მიღებული არამმართველი პარტიის ინიციატივით, შემდგომ აღარ იყო გათვალისწინებული პარლამენტის
პარლამენტში განხილვის დროს. ეს მე ვფიქრობ, დადებითად ალბათ არ უნდა შეფასდეს ვინაიდან საკონსტიტუციო კომისია იყო წარმომადგენლობითი და შესაძლებლობა ჰქონდა კარგად ემსჯელო არა მხოლოდ პოლიტიკური კუთხით შეეფასა ეს ყველაფერი, არამედ სამეცნიერო და საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პარლამენტმა განხილვების პროცესში შეიტანა გარკვეული ცვლილებები და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა მისაღები არის პარლამენტის მიერ. პარლამენტის მიერ და პრეზიდენტი ხელს მოაწერს. ალბათ გამოიყენებს თავისუფლებას შენიშვნები მისცეს პარლამენტს, გამოიყენებს თუ არა ვეტოს მე არ ვიცი, ასე გითხრათ, მაგრამ შესაძლებელი არის და ესაც არ არის რაღაცა ექსტრაორდინალური მოვლენა, ჩვეულებრივი მოვლენა. შეიძლება ამასაც ველოდოთ, ხო? ბატონო ავთანდილ, როდესაც კონსტიტუციის გადასინჯვის პროცესი იწყებოდა, მმართველი ძალის წარმომადგენლები, მათ შორის პრემიერ-მინისტრი აცხადებდა, რომ კონსტიტუცია, რომელსაც მივიღებთ, არც გიორგი კვირიკაშვილზე, არც გიორგი მარგველაშვილზე არ უნდა იყოს მორგებულიო. ახლა, როდესაც პროცესი შეფერხებულია, შეიძლება ასე ითქვას, აი რისი თქმა შეიძლება არის თუ არა ეს ასე და მივიღეთ თუ არა ეს ყოველივე და ისე პრემიერის სიტყვებს მოიშველიებთ, ანუ გვაქვს თუ არა ქვეყნის საჭიროებიდან და რეალობიდან გამომდინარე საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისი კონსტიტუცია. ხო, იცით რა არის, წინასწარ შეფასება ძალიან ძნელია. ერთ-ერთი იმიტომ, რომ ჯერ არ არის მიღებული მესამე მოსმენი. მეორე იმიტომ, რომ საზოგადოებაში არსებობს საკმაოდ დიდი ნაწილის მოსაზრება იმის თაობაზე, რომ არის ნორბილად რომ ვთქვათ, სადავო საკითხები პროექტში. ეს მეორე და რაც შეეხება მართლ პარტიას, მე ვენეციის კომისიის ეს ჩემი აზრი არ არის, ეს არის ვენეციის კომისია. ვენეციის კომისიამ განაცხადა, რომ არ უნდა იქნას მიღებული ერთპარტიული ინტერესებზე მორგებული კონსტიტუცია. სწორედ ამიტომ მიდის ახლა პროცესი, რომ რაღაცა კონსენსუსის ელემენტები იქნას ეთანილი საბოლოო პროექტში. იცით რა, 100%-იანი მხარდაჭერა არც ერთ კონსტიტუციას არ აქვს. ამ სოფლიოში არ არსებობს კონსტიტუცია, რომელიც იქნება მიღებული 100%-იანი მხარდაჭერით. მაგრამ კარგი იქნება მისი ლეგიტიმაციის თვალსაზრისით, რა, რომ საზოგადოების რაღაცა საკმაოდ დიდი ნაწილის მოსაზრებებიც იქნა გათვალისწინებული. ეს ეხება საარჩევნო სისტემას, პრეზიდენტისა და პარლამენტის არჩევის თაობაზე. აი კარგი იქნება თუ რაღაცა კომპრომისული ვარიანტი იქნება მიღწეული და როგორც ვიცი, როგორც ჩანს, ამ კომპრომისის მიღწევა ცდილობს ორივე მხარე. როგორც მმართველი პარტია, ისევე არაპოლიტიკური, არა საპარლამენტო ოპოზიციური პარტიები. უღმესი მადლობა, თუმცა ერთის მინდა შეგეკითხო, თუ კონსენსუსი ვერ შედგა, აი რას უნდა ველოდოთ, საუბარი არის, შეიძლება აი უკვე გაჩნდა ესეთი მოთხოვნები, პრეზიდენტმაც განაცხადა, შეჩერდეს საკონსტიტუციო პროცესი, გაწევაზია საუბარი, აგრეთვე გახმაურდა ესეთი ახალი საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებაც განცხადებები იყო უმრავლესობიდან. აი ეს ყველაფერი მოსალოდნელია, თქვენ როგორ ფიქრობთ? საკონსტიტუციო პროცესის თავიდან დაწყება, ასე ვთქვათ. მე საკონსტიტუციო კომისიაში დავაყენე ორი საკითხი, ორი ძირითადი საკითხი. ეს არის კონსტიტუციით გათვალისწინებული ორპარლამენტიანი პარლამენტის იდეა, ერთი, მეორე ტერიტორიული მოწყობა და მასში ამ საქართველოს ტერიტორიული მოწყობა და მასში აფხაზეთისა და ცხინვალის განსაკუთრებული სტატუსის საკითხი. არც ერთი ეს საკითხი კომისიამ არ გაიზიარა. მე ვფიქრობ ამაზე მომავალში ალბათ აუცილებლად იქნება მსჯელობა. გარდა ამისა, თუ კი ვერ იქნა მიღწეული რაღაც კომპრომისული გადაწყვეტილება ამ ეტაპზე და ვენეციის კომისია სტრასბურგში თუ იქნება შეხვედრა ვენეციის კომისიის რეკომენდაციებიც არ იქნება გათვალისწინებული, აუცილებლად დადგება კონსტიტუციის შემდგომი გადასინჯვის სრულყოფის საკითხები. მე არ ვიცი რა ფორმით იქნება ეს, თავად მმართველი პარტიის ინიციატივით იქნება, სახალხო ინიციატივით იქნება თუ სხვა ფორმით, მაგრამ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჯერ ერთი ორპალატიანი პარლამენტის იდეაც იქნება გადასაწყვეტ ტერიტორიული მოწყობის და საარჩევნო კანონმდებლობის სრულყოფის საკითხები ალბათ.
ძალიან დიდი მადლობა ბატონო ავთანდილ. მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა კონსტიტუციონალისტი, საკონსტიტუციო კომისიის წევრი ავთანდილ დემეტრაშვილი. ვრუნდებით სტუდიაში ქალბატონი შორენა ლორთქიფანიძე, ანალიტიკოსი, გავაგრძელოთ ქალბატონი შორენა საუბარი. მე მინდა ისე დავუბრუნდეთ აი საკონსტიტუციო პროცესს, პრეზიდენტის ფაქტორზე მინდა გავამახვილო ყურადღება. თუმცა მანამდე მსმენელია, მოდით მსმენელს მოусმინოთ და მე გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ? მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით, ქალბატონო შორენა, ქალბატონო და რამით და ისე პირველ რიგში მოკლედ ვიტყოდი იმ ხანძართან დაკავშირებით შემოსასწრებელს, აი თეატროსნაირი ვერსიებიც გავისმენთ, მომისმენიათ რადიოში, ტელევიზიაში და რა მაინტერესებს ისიც, აი ესეთი ხანძარი დღეს უკვე თითქმის სოფლიოს კუთხე არ არის, სადაც არ გძნორებს და გაბრალებენ ერთი ტემპერატურას, მაგრამ მეორე კიდევ აი როდესაც გაჩნდა თითქოს ვერსიები რაღაცი იპოვესო ბიდონი, იპოვესო ბოთლიო რაღაცები და ნუ თუ მაგალითად დივერსანტი რომელიც ამ ხანძარს აწვავს ამ სამფლ იქ დატოვდა თან დამხანძარში ბიდონები არ დაიწებოდა და ერთი ხო არ არის ეს ხელოვნურად ესე გირბესიაზე გადაეფანიან აქცენტები და რაღაცნაირად ხმობდა თავად ის გამოჩნდა რომ მოუსადებელი შევხვდით არ იყო გზები მე გაღმოდა არც აგიაცება და რაც შეიძლება თავიდან და გაკეთებული რომ არსებობდა საგანგებო სიტუაცია და განყოფილება რომელიც აი სამის დონეზე ოპტიმალურად იმოქმედებდა ყოველ შემთხვევაში და მეორე ახლა კონსტიტუციას რაც შეეხება აი ქალბატონო ფენახშეთ რომ საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადავდგა მოდელზე, მაგრამ თუ შეიძლება ხაზაჩვენოთ დამისახილეთ ერთი საქართველოს დღეს ისეთი გამოხალიბებული პარტია, რომელსაც გააჩნია თავისი მუდმივი ელექტორატი და გააჩნია თავისი პროგრამა, თავისი სტრატეგია ქვეყნის განსაზღვრული. ხომ ხდება რომ ხშირად პარტიები ერთი წევრი მეორესზე გადადის, იქნება პარტია, კოალიცია, რომელიმე პირობის გარშემო და აი ესეთ საპარლამენტო რესპუბლიკას რა აზრი ექნება, როდესაც ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული ნამდვილი პოლიტიკური პარტიები, 1-4-5 პოლიტიკური პარტია, მტკიცე პოლიტიკური პარტია მაინც უნდა არსებობს და როდესაც ამდენი უამრავი ხელოვნურად შექმნილი პარტია, ზოგი გარედან, ზოგი მაშინ სოკვებით აღმოცენებული ვითამ პარტიები და აი ესეთ სიტუაციაში როგორ შეიძლება თქვა მაგალითად გადავიდეთ აი ესეთ საპარლამენტო მართლობაზე. დიდი მადლობა ქალბატონო შორენა, რა სიტყოდით, მე მგონი ესეთი ანგლის გასაწევი მოსაზრებაა და კი ბატონო. მოდით კონსტიტუციის დავიწყებ, დავეთანხმები ბატონს, რომ ესე იგი პარტიული სისტემა, ასე რომ ვთქვათ, და პარტიები ჩამოყალიბებული არ არის ჯერ კიდე საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ აგერ უკვე 26 წელს ითვლის დამოუკიდებლობის ეს ქვეყანა და ზოგიერთი პარტია მანამდეც კი არსებობდა, მაგრამ მოკლედ ეს სირთულები არის. მაგრამ ჩემი აზრით თქვათ რაღაც საფუძველი კონსტიტუციამ უნდა შექმნას იმისა, რომ შეუწყოს ხელი ამ პარტიული სისტემის, ასე რომ თქვათ, ჩამოყალიბებას და აი ეს ჭერი, ის მოთხოვნები დაუწესოს, ასე რომ თქვათ, პოლიტიკურ ძალებს, რომელშიც ისინი ვალდებულნი იქნებიან, რომ გარდაქმნან თავისი პარტიული, ასე რომ თქვათ, სისტემა, უფრო დემოკრატიულ სისტემად, რომელიც მორგებული იქნება და რომელიც აიტანს იმ პასუხისმგებლობას, რომელსაც ახალი კონსტიტუცია დააკისრებს ამ პარტიებს. ასე რომ ჩვენ როდო ის დაველოდოთ, ფაქტია რომ ესე არ ხდება, ხო, რაღაცა საჭიროა, რომ ხელი შეეწყოს, გარემო შეიქმნას ისეთი საკანონმდებლო ბაზა არსებობდეს, ისეთი კონსტიტუცია გქონდეს, რომელშიც უკვე თავისთავად ბუნებრივად რაღაცა ცვლილებების პროცესი მოხდება. ნუ ესეთი მიდგომაც შეიძლება გავამართლოთ, ასე რომ ვთქვათ და ის რომ აი მეც ვამბობდი და ბატონმა ავთანდილმაც თქვა, რომ საპარლამენტო კონტროლის ზედამხედველობის პარლამენტის გაძლიერება არის ყველაზე ჩვენი მთავარი პრობლემა აი ამ წლების განმავლობაში ეს იყო რომ ყოველთვის ჰქონდა სუსტი პარლამენტი. სხვათა შორის აი ჯერ კიდე 90-იან წლების პარლამენტები კიდე უფრო რაღაცა ესე იგი აზრთა სხვადასხვაობა დაპირისეთი დებატები არსებობდა, ცოცხალი პროცესი იყო, რომელიც ფაქტიურად სრულად ჩაკვდა 2000-იანი წლების შუა პერიოდში ბოლოსკენ. აი რაშიც ასევე თქვათ ვიზიარებ ბატონი ავთანდილის მოსაზრებას ეს არის რომ დადებითი მთელს ამ პროცესში საკონსტიტუციო კომისიის შექმნა, საჯარო დებატები, ეს არის რაღაცა საზოგადოება, ნელ-ნელა თითქოს აზე მოდის, რაღაც პროცესი ახდეება, იცვლება, როგორი გვინდა, როგორი უნდა იყოს. ანუ ეს ესეთი პლურალიზმი, ჩართულობა ადამიანების, საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების, ეს არის ასევე ამ რაღაცა დემოკრატიული გარემოს შექმნის წინაპირობა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი თქვენ პარლამენტ პრეზიდენტზე თქვით. ქალბატონო შენ თუ შეიძლება მსმენელს მოусმინოთ, ეხლა მსმენელი გველოდება. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით, გისმენთ. გამარჯობათ.
კალბატონო შორენა თქვენთან ორი კითხვა მაქვს. პირველი კერძოდ რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებას. ჩვენ ყველა აქ ჩამოსული ეხლა ხან ამერიკის შეერთებული შტატები ნატოს ქვეყნებიდან მოგვიწოდებს რომ იქნება რამენაირად მივიბაზოთ ბალტიის ქვეყნებს, ანუ უფრო ესტონიას, სადაც ასევე 3,5 მილიონი მოსახლეა. ესტონია იმის გამო რომ მაშინ მოაწერა ხელი ასოცირების ხელშეკრულებას და ვალდებული არა მეორადი კანონები მიიღოს ევროპიდან, დემოკრატიულ ქვეყნებიდან, არამედ პირველადი კანონების მიღების პარალელურად მიიღოს ციროდნენ ცვლილები თარჯმანიდან გამომდინარე. მან ჩათვალა რომ სახელმწიფოში მწვავე სოციალური არსებული კრიზისული სიტუაციის გამო არ შეიძლება სახელმწიფოს ამისთვის ყავდეს 150 პარლამენტარი და ჩამოიყვანა 80 პარლამენტარამდე. ეს ქმედება მან გააკეთა ინტელექტუალიდან გამომდინარე, რასთან მიმართებაში სახელმწიფო გადაწყვეტილება იყო, თუ მოსახლეობის ანგარიში გაუწია და ეს შეიძლება თუ არა აისახოს საკონსტიტუციო ცვლილებაში, იმიტომ რომ ჩვენც ანალოგიურ სიტუაციაში და მეორე უსაფრთხოებასთან მიმართებაში ჩვენ ხედავთ რომ ხანძრები ჩვენს გარშემო ესპანეთშიც არის უკრაინაში სხვაგან, მაგრამ არავინ არ მათხოვრობს შოუმფრენებს. უნდა დადგეს რომ ხელისუფლების პასუხისმგებლობა როცა შოუმფრენები ყის რამდენიმე ათეული მილიონი დოლარი, ჩვენი ხელისუფლება ასეულობით მილიონ ლარს ხარჯავს პრემიებში და განამაზებში და მოუმზადებელი ხდება. გინდა ბუნებრივი სტიქია იქნება ეს, თუ გინდა იქნება ტერორისტული აქტი, რომელიც ჩვენ ჯერ არ ვთქვით. ხელისუფლების პასუხისმგებლობის შესახებ ვინ უნდა ამოიღოს ხმა? მადლობა დიდი, მეორე მსმენელია, გისმენთ? გისმენთ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით. ვეთანხმები ამ მსმენელს ამ მოსაზრებაში, რომ მართლა ხომ უნდა ყავდეს მართლა არა ერთი ნორმალური მაინც შოუმფრენები, რომ ასეთ სიტუაციაში გამოვიყენოთ და აუცილებელია კიდევ გუშინაც აღნიშნე, რომ დროული რეაგირება, ზაფხულია, სიცხეა და ყოველი წუთი და წამი არის ძალიან ძვირფასი და ესე დაგვიანებულად ვიცი. დიდი მადლობა, ჩვენ როგორც გადაცემის კიდევ კონსტიტუციასთან დაკავშირებით ჩემის აზრით ის ვადა თქვენ ისაუბრეთ არ იყო საკმარისი. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი კანონებია შესაძლებელი დემოკრატიულ იმისათვის, რომ იყოს უფრო დემოკრატიული. არ იყო საკმარისი, მაგრამ ხო და კიდევ მინდა ყურადღება მივაქცი მოუწოდო მთავრობას, რომ ამბობენ, რომ აპირებენ მიწის კანონის რომელიც მიიღეს მიწის კანონი ხალხის მოთხოვნის შესაბამისად, რომ აპირებენ შეცვლასო და მოუწოდებ, რომ ეს არ გააკეთონ, იმიტომ რომ გამოვა ხალხი და გააპროტესტებს. აუცილებლად რაც ხალხმა მოითხოვა, ის უნდა იყოს ასახული. მე ლიბერალი ვარ სხვათა შორის, მაგრამ მიწასთან დაკავშირებით და მოქალაქეობასთან დაკავშირებით ლიბერალების მოსაზრებას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა არის განსაკუთრებულ მდგომარეობაში. კარგით, ქალბატონო, უღრმესი მადლობა. გასაგებია თქვენი პოზიცია. მოდით ახლა ქალბატონ შორენას დავუთმოთ ეთერი. დიახ, ქალბატონ შორენა, მოდით გავცეთ პასუხი. პირველი მსმენელი ბელორუსის მაგალითზე საუბრობდა და პარლამენტართა რაოდენობით ესტონეთის დიახ. თუ შეიძლება რა სიტყვით და შემცირებაზე დიახ დეპუტატთა რაოდენობით. დიახ, მე არ ვფიქრობ, რომ ხა ეს არის პანაცეა. პირიქით, მე მგონი, რომ რაღაცა ოპტიმალური რაოდენობა პარლამენტარების უნდა არსებობდეს, რაოდენობა ადამიანების, რომლებსაც ირჩევს ხალხი და რომელიც შეენს ნაცვლად იღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, კანონებს და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ და მნიშვნელოვანია ეს. შეიძლება 235 აიყო ბევრი, მაგრამ 150 არის ის ოპტიმალური რაოდენობა, რომელიც უნდა იყოს პარლამენტში და რაღაცნაირად უნდა ვისწავლოთ ეს პარლამენტარიზმის ისტორია. ეს არის რომ რაღაცნაირად ვისწავლოთ, შევეჩვიოთ, გავიწვრთნათ, უკეთესები გახდნენ, უფრო მომზადებულები და ასე შემდეგ. ხა ესტონეთი ევროკავშირის წევრი ქვეყანაა და საერთოდ სხვა რეალობების წინაშე დგას დღეს და მას ესტონური კანონების გარდა ევროკავშირის კანონები პირდაპირ ვრცელდება მასზე, ხო? ესტონელი პარლამენტარები არიან ევროკავშირის პარლამენტში, ასე რომ ცოტა განსხვავებულია ეს ვითარება. ეხლა რაც შეეხება მომზადებლობა, რატო არ გვყავს ეხლა შევედრებით უკრაინას, იმიტომ რომ უკრაინა ჯერთი უზარმაზარი სამხედრო წარმოება, სამშენებლო, მანქანათმშენებლობა, ასე შემდეგ საბჭოთა პერიოდში
ბირთვული არაღიც კი ქონდა მას და როგორც ვიცით აი ეს ბუდაპეშტის მემორანდუმის შემდეგ მან გაიტანა რუსეთმა გაიტანა ეს ასე რომ სხვა შესაძლებლობების მქონე ქვეყნებია ჩვენ ვართ ერთი ძალიან პატარა ღარიბი ქვეყანა რომელიც ვცდილობთ რომ მიუხედავად ყველაფრისა მაინც ჩვენი ადგილი დავიმკვიდროთ საერთაშორისო ურთიერთობებში პრინციპში ესეთი ტიპის პრობლემის წინაშე პირველად დავდექით და მე იმედი მაქვს რომ ეს რაღაცა კარგი გაკვეთილი იქნება შესაბამისი უწყებებისთვის რომ უფრო მომზადებულები ვიყოთ მით უმეტეს ამ კლიმატის ცვლილებებში თუ დივერსიების შესაძლებლობების ზრდის პირობებში ამ გლობალიზაციასთან ერთად ხო ერთ-ერთი რაღაცა ესეთი ფაქტორი რომელიც სხვა პოზიტივებთან ერთად ამისთვისაც იხსნება საზღვრები დღეს ხო ამიტომ უფრო მომზადებული ვიყოთ ამისთვის საჭიროა რომ ყველა ესეთი გაკვეთილის გაანალიზება გააზრება და შესაბამისი ქმედებების დაგეგმა მოხდეს და კიდე საზოგადოება ინფორმირებული იყოს ამის შესახებ და რასაკვირველია მომზადება იმას გულისხმობს რომ ტექნიკურად იყოს შეიარაღებული მე ერთმა ჟურნალისტმა მკითხა რომ აი ამერიკის თავდაცვის სამინისტრომ თუ თქვაო რომ დავეხმარები საქართველოს ხანძრის ჩაქრობაში საქართველოს თავდაცვის სამინისტრო სად არისო და სწორედ იმასში პასუხი რაშია რომ ამერიკის მთავრობა შეუძლია ზუსტად იმით დაგეხმაროს რაც სჭირდება ცეცხლის ჩაქრობას და შენს ამ შემთხვევაში თავდაცვის სამინისტროს არაფერი შესაძლებლობა არ ქონდეს ხო მის არსენალში არსებული საფრენი რაღაცა აპარატები და ტექნიკა არ არის ადეკვატური იმ კრიზისის რაც ეხლა ხდება ხო ანუ ესენი უნდა შევაფასოთ კარგად ეხლა ქალბატონოს ხო ეს მიწის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ როგორ ფიქრობთ უნდა იყოს ეს ჩანაწერი უნდა არსებობდეს კონსტიტუციაში არის მე ვფიქრობ რომ სხვადასხვა ქვეყანაში არის სხვადასხვა გამოცდილება ნუ ხო ბულგარული სხვა შორის ამას წინ გავეცანი ძალიან საინტერესო გამოცდილება მე მგონი რომ აი რაღაცა ხო ნუ შეიძლება ვთქვათ რაღაცა ჩანაწერი გააჩნდეს რომელიც პირდაპირ არ აკრძალავს გაყიდვას მაგრამ მოითხოვს სასამართლოს გადაწყვეტილებას ამასთან დაკავშირებით ხო ეს ერთ-ერთი გამოსავალია რომელიც პირდაპირ არ გეუბნება მაგრამ გარკვეულ სამართლებრივ საკითხებთან არის დაკავშირებული იმისთვის რომ პირს თუ ორგანიზაციას თუ აი ესეთ შესყიდვის საშუალება ქონდეს. ეს დიახ, ნუ მე ვეთანხმები ქალბატონს, რომ რაღაცა მეტი საზოგადოებრივი კონსენსუსია საჭირო ესეთ საკითხებზე. შეიძლება ესე ხო ვიღაც ლიბერალია, ვიღაცა არ არის, უფრო ნაციონალისტური მიდგომები აქვს, არის კიდე რაღაცა სახელმწიფოებრივი ინტერესები, რომლიდანაც ყველა უნდა ამოვიდეთ, არ აქვს მნიშვნელობა როგორ პლატფორმაზე ვიმყოფებით, ასე რომ არის საკითხები, მაშინ ბატონ ავთოსაც დავეთანხმები, რომ ჯერ კიდე კონსენსუსი არის საჭირო და ბოლომდე არ არის გარკვეული იმისთვის, რომ ის საბოლოო სახით ჩაიბეჭდოს, ასე რომ ვთქვათ, აი ამ კონსტიტუციის ახალ რედაქციაში. უკვე სრულდება გადაცემა და მაინც ორივე სიტყვით მინდა თქვენ აზრი დააფიქსიროთ. ანუ კონსენსუსი თუ ვერ შედგა. რას უნდა ველოდოთ? ხო, მე მგონია, რომ ალბათ ესეთი კონსენსუსი არ იქნება, თუმცა რაღაცა გარკვეული 50+1 იქნება და მე მაინც მოლოდინი მაქვს, რომ სამწუხაროდ ალბათ, თუმცა ეს წინაპირობა, მოსმენები, ვენეციის კომისია, ამდენი ექსპერტის ჩართულობა იყო და ამით ეს პროცესი განსხვავებული იყო წინასგან, მაგრამ მე ამ ეტაპზე არ ველოდები, რომ რაღაცა მე მგონი, რომ პარლამენტი მიიღებს ამ კონსტიტუციას, აი ყოველ შემთხვევაში ესეთი ეჭვი მაქვს. ანუ მიიღებს კონსენსუსის გარეშე და პასუხისმგებლობას მართლმსაჯული ძალა. ალბათ აიღებს თავის დავზე, რა ვიცი, მე მგონია, რომ აი კიდე ესეთი ჟესტისთვის თლად არა ვართ მზად თქო მგონია, მაგრამ ალბათ დროთა განმავლობაში კვლავ დადგება რაღაცა ცვლილებების საკითხი და ესეც ალბათ ნორმალური პროცესია, მაგრამ ნუ კარგი იქნებოდა რასაკვირველია, რომ ცოტა მეტი დრო კიდე დაგვეთმო ამისთვის, არ გვეჩქარა შეიძლება უფრო რაღაცნაირად მიმღებელი ყოფილიყო, ვთქვათ, მმართველი ძალა რიგი შეთავაზებების მიმართ, რომელთა პირდაპირ გადაყრა კი არ გაეკეთებინა, არამედ ეს როგორც ხო, თუნდაც ის რომ პრეზიდენტს აქვს ამის უფლება, ხო, მას შეუძლია ისევე როგორც ნებისმიერს შეუძლია ეს გააკეთოს. მინდოდა პრეზიდენტის ფაქტორზე საუბარი, მაგრამ უბრალოდ ვეღარ მოვასწარით, ბოდიშფიქრით უნდა დავასრულოთ. დასრულდა დღევანდელი გადაცემა. მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა ყურადღებისთვის. კარგად ზანდებოდეთ. შორენა ლორთქიფანიძე, ანალიტიკოსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ხმის რეჟისორი თეა ბიჭაშვილი. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.
სტუდია.